21 მარტს საქართველოში აღინიშნება ქართული ჟურნალისტიკის დღე. მე მინდა ყველა ქართველ ჟურნალისტს, რომელსაც გარკვეული წვლილი აქვს საზოგადოების განვითარებაში, მიულოცო თავიანთი პროფესიული დღესასწაული. განსაკუთრებით მინდა მილოცვა და ჩემი მადლიერება გამოხატო დედოფლის წყაროში მოღვაწე ჟურნალისტების მიმართ, რომლებიც წლების მანძილზე თავიანთი მშობლიური მუნიციპალიტეტის, თავიანთ მშობლიური რაიონის სიკეთეებზე, თავიანთ მშობლიურ რაიონის სხვადასხვა პრობლემებზე აქტიურად მუშაობენ, აშუქებენ, წერენ, გამოდიან ტელევიზიით და თავიანთი ამ საქმიანობით ხელს უწყობენ იმას, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი დედოფლის წყარო დღითი დღე ვითარდება და ხდება გამოვლენილ პრობლემებთან შეჭიდება და ამ პრობლემების გადაჭრა. განსაკუთრებით მინდა დღესასწაული მიულოცო გაზეთ „შირაქის“ რედაქციას, რომელიც საკმაოდ დიდხნიანი არის და ფაქტიურად საიუბილეო თარიღს უახლოვდება მომავალ წელს, როგორც მოგეხსენებათ, მომავალ წელს გაზეთ „შირაქის“ 80 წლის იუბილეი იქნება. აქ მუშაობენ ვაწმოსილი ჟურნალისტები, ახალგაზრდებიც, ასაკოვნებიც, რომლებსაც სხვადასხვა მრგვალი საიუბილეო თარიღები აქვთ. გისურვებთ წარმატებებს, გილოცავთ პროფესიული დღესასწაულს და გისურვებთ, რომ ყოველთვის ხელი დადებული ქონოდეთ საზოგადოების მაჯის თემაზე, ყოველთვის ჩართული ყოფილიყავით მოვლენების ეპიცენტრში და ყოველთვის, როგორც ჩვევიათ, ობიექტურად და სამართლიანად გაგეშუქებინოთ ესა თუ ის პრობლემა. თქვენი საქმიანობა ხელს უწყობს ჩვენი საზოგადოების და ჩვენი დედოფლის წყაროს განვითარებას.